ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა გიორგი ვაშაძემ პენსიონერებთან დაკავშირებით მოძრაობის წინა საარჩევნო პროგრამაზე ისაუბრა. მისი განცხადებით, არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში 1 დეკემბრამდე ჩამოწერენ საპენსიო სესხებს, პენსია გაიზრდება 1000 ლარამდე და მოხდება მედიკამენტების სუბსიდირება. მისივე თქმით, პენსიონერებს ვინც დღეს საპენსიო სესხით სარგებლობს, მაღალი პროცენტის გადახდა უწევთ, რაც ვაშაძის თქმით, მათი გამარჯვების შემთხვევაში განულდება. სამას 84000-ზე მეტი პენსიონერი იხდის საპენსიო სესხს. იხდის ვალს ლიბერტი ბანკის კაბალურ პირობებში. ყოველთვიურად მათ უწევთ 70, 80, 90, 100 ლარის გადახდა საკუთარი ისედაც მცირე პენსიიდან. ამიტომ ჩვენ პირდაპირ ვამბობთ. ჩვენი გამარჯვების შემდეგ 1 დეკემბრისთვის ყველა საპენსიო სესხი განოლდება. ანუ არც ერთ პენსიონერს აღარ მოუწევს ლიბერტი ბანკისთვის ამ სესხის გადახდა. წლებია უკვე ვიბრძვით ამ საკითხზე, მაგრამ ქართულ ოცნებას ძალიან აბსოლუტურად ყველაფრისთვის არ ძალიან პენსიონერებისთვის.